ახალი პაკეტი საქართველოს დაეხმარება ნატოს წევრობისთვის მოამზადოს. ამ სიტყვებით დაიწყო ანდერს ფონ რასმუსენმა პრეზიდენტ გიორგი მარგოლაშვილთან შეხვედრა. ნატოს უელსის სამიტის ფარგლებში გამართულ აუდიენციაზე ალიანსის გენერალურმა მდივანმა პარტნიორ ქვეყანასთან თანამშრომლობის გაღმავების აუცილებლობაზე ისაუბრა. შეხვედრაზე მხარეებმა აღნიშნეს, რომ უკრაინის კრიზისის ფონზე სამიტს რეგიონში უსაფრთხოების გაძლიერების კუთხით კიდევ უფრო დიდი დატვირთვა აქვს. ქვეყნის პირველმა პირმა ნატოს გენერალურ მდივანს საქართველოს მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და იმედი გამოთქვა, რომ სამიტი საბოლოო შედეგი საქართველოს უსაფრთხოებასა და დაცულობას გაზრდის. ქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში შიდა გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურად გრძელდება. ამ ეტაპზე ასფალტის საფარის დასაგებად მოსამზადებელი სამუშაოები ერთდროულად დავით გარეჯის, მაიაკოვსკის, კონსტიტუციის, რუსთაველისა და მეგობრობის ქუჩებზე მიმდინარეობს. აღნიშნული სამუშაოები რამდენიმე კვირაა ინტენსიურად ხორციელდება და მიმდინარე თვითშუარიცხვებში მთლიანად დასრულდება. დავით გარეჯის და რუსთაველის შიდა ეზოებში მიმდინარეობს გზის რეაბილიტაცია. შეიცვალა 300 მეტრი სანიაღვრე ქსელი. ანუ ახალი ქსელი მოიწყო 300 მეტრი. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ასფალტის დაგების წინ სამუშაოები, მომზადების პროცესია ობიექტი და უახლოეს მომავალში თვითშუარიცხვებში დაიგება ასფალტის საფარი. რუსთავის იუსტიციის სახლში საშუალო განათლების დამადასტურებელი ატესტატების გაცემა გრძელდება. პროცესი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის მონაცემთა საფუძველზე ხორციელდება. აღნიშნული სერვისით რუსთავში თვის განმავლობაში 500-მდე აბიტურიენტი სარგებლობს. სკოლადამთავრებულებს დოკუმენტის მიღება განვითარების სააგენტოს ფილიალებში შეუძლიათ. პროცესი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და იუსტიციის სახლ შორის არსებული ორმხრივი თანამშრომლობის საფუძველზე მიმდინარეობს. აბიტურიენტებს შეუძლიათ მოძადენ იუსტიციის სახლებსა და სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებში. განაცხადი შემოიტანონ ატესტატის დასამზადებლად. 10 სამუშაო დღის ვადაში მათ ატესტატი უფასოდ გადაეცემათ. მომართვიანობა არის საკმაოდ მაღალი, მოგეხსენებათ, აბიტურიენტებისთვის საკმაოდ დატვირთული და აქტიური სეზონია. რუსთავის კულტურის სახლი ახალი სეზონისთვის მზადებას იწყებს. ამ დროისთვის მუშაობა საბავშვო სპექტაკლთაობაზე მიმდინარეობს. პრემიერა თვითშუარიცხვებში იგეგმება, მასზე დასწრება მაყურებელს უფასოდ შეეძლება. აღსანიშნავია, რომ კულტურის სახლი რუსთაველებს მთელი წლის მანძილზე ახალ სპექტაკლებსა და პროექტებს შესთავაზებს. კულტურის ცენტრი, როგორც წინა სეზონი, ახლა ძალიან აქტიურად იწყებს, ესე იგი თავის სეზონის გახსნას, ეს იქნება ან უსმეში აჩვენეთ, სავარაუდოდ ჩვენ ასევ გეგმავთ. ეს იქნება საბავშვო სპექტაკლი, თოჯინური სპექტაკლი, ეს იქნება თაობა და მეტად საინტერესო სპექტაკლია. ვახტანგ გალავიძემ გააკეთა ეს სპექტაკლი, რომელიც ეს არის გათვალისწინებული საბავშვო ბაღებზე და გარკვეულ დაწყებით სკოლებზე. შიგადაში არის ისეთი ღონისძიებები, რომელიც წლის განმავლობაშია გაწერილი და მეტად საინტერესო და წლის განმავლობაში ფაქტობრივად სადღაც არის 58-59 ღონისძიება და მათ შორის ორი დიდი პროექტია განსახორციელებული. რუსთავის საკალათბურთო გუნდი 2014-2015 წლების სეზონისთვის მზადებას შეუდგა. რუსთაველი კალათბურთელები ყოველდღიურ ვარჯიშებს ქიმიკოს და სპორტულ კომპლექსში გადიან. გუნდი 8 სექტემბერს ბათუმში გაემგზავრება, სადაც 10-დღიანი შეკრებაა დაგეგმილი. აღსანიშნავია, რომ რუსთავის საკალათბურთო კლუბის სეზონს გაძლიერებული შემადგენლობით შეხვდება. გუნდს აკაკი დვალიშვილი, მიხელ ჭოჭუა და გოგა ცეკვავა დაუბრუნდნენ. ცვლილებებია სამწვრთნელო შტაბშიც. რუსთავის გუნდის მთავარი მწვრთნელის პოსტი მიხელ ბერუაშვილმა დაიკავა. გუნდი გაძლიერდა შაშანდელის შემადგენლობიდან ფაქტობრივად თითქმის ყველა დარჩა, მაგრამ ერთი პირობით რომ გვაქვს ვაძლევთ შანსი იმისა, რომ გამოიყენონ კიდევ ერთხელ. წელს სხვა ამბიციები გვექნება პრეტენზია საპრიზო ადგილებში მოხვედრაზე, ამიტომ მაქსიმალურად ვექცდები პირადად მეც და მოთამაშეებით, რომ შედეგი ამ შედეგამდე მივიდეს. დაბრუნება გადაწყვეტილი მქონდა, უბრალოდ რაღაც პირობები არის ყოახ შაშანაც რომ ეთამაშა წინა წლებში. ეხა დავბრუნდი წეს, ძირითადი შემადგენლობა რუსთავის სკოლის აღძილები არიან და შედეგის იმედი გვაქვს საპრიზო ადგილზე, მინდა რომ გავიდეთ. ყველაზე პრესტიჟული არის თავის ქალაქში თამაში. ჩემი სურვილი არის ისევე გავახარო ჩემი გულშემატკივარი, ჩემი ქალაქის მაყურებლები, კალათბურთის, როგორც ქუთაისის და უფრო მეტადაც. ჩვენი მიზნები არის, რა თქმა უნდა, ჩემპიონობისთვის ბრძოლა, ოთხეულში ყველა ვარიანტში უნდა გავიდეთ.
Rustavelis Kuchis number 85 and Khalsa Denis Kselzi avariuli dazianebis saliquidatsio samushaobis tsarmoebastan dakavshirebit 5 septembers 11 saatidan 18 saatamde tsqalmomaragebas sheotqda martsxena sanapiros egret tsodebuli tsveli Rustavis Kuchebs. 60 ქვეყნის ლიდერი და უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები ნიუპორტში. უელსი ნატოს სამიტს მასპინძლობს. მე-17 საუკუნის დროინდელი სასახლე ახლა მსოფლიო ყურადღების ცენტრშია. 4-5 სექტემბერს დაგეგმილ სამიტს მსოფლიო ლიდერებთან ერთად 70 ქვეყნის საგარეო საქმე და მინისტრები და ალიანსის 33 პარტნიორი ქვეყნის დელეგაციები ესწრებიან. Sami ადამიანი დაიღუპა და 9 დაშავდა სამხედრო თვითმფრინავის კატასტროფის შედეგად ლიბიაში. Პილოტის საჩვენებელ ფრენას ასრულებდა, როდესაც თვითმფრინავი საცხოვრებელ კვარტალში ჩამოვარდა. Ადგილობრივი მედიის ცნობით პილოტთან ერთად დაიღუპა მცირეწლოვანიც. Წინასწარი ინფორმაციით ავიაკატასტროფის მიზეზი ტექნიკური გაუმართაობა გახდა. Rusetti Kazakhstan's Republic is the closest to the Zalebis threat. Nepsitreps are the same. Rusetti shares the Republic's Zalebis strategy. Only Danish Zalebis are the Zalebis. Samartolos Sarmomadgenel Maganetchada. Missing information. Threat Nepsimonat Ileobas Mirreps aviation. Outrasier Teoli Samkhedro Technica. Outrasier Tasemeti Samkhedro Rusetti Zalebis strategy. Only Danish Zalebis Zalebidan.